მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ავანგარდი, მე კი ჟურნალისტი მარიამ ბარძიმაძე ვარ. სამხრეთის კარიბჭის გუნდი ახალ მედია პროდუქტს ქმნის, ეს არის SK პოდკასტი, რომელშიც საუბარი სამცხე-ჯავახეთის ისტორიულ და კულტურულ თემებზე იქნება. ჩვენს რადიო მსმენელებს და ვებგვერდის მკითხველებს SK პოდკასტის მოსმენა სამშაბათობით 7 საათზე შეეძლებათ. უფრო დაწვრილებით ამის შესახებ სამხრეთის კარიბჭის რედაქტორი თიკო ზაზაძე და SK პოდკასტის წამყვანი ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი საუბრებენ. მოგესალმებით, მიესალმები ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს. მიესალმები ჩვენს მაყურებელს. მარიამ, როგორც აღნიშნე, ახალი პროდუქტს ვიწყებთ, ეს არის SK პოდკასტი. საიდან გაგუჩნდა იდეა? გასულ წელს სამხრეთის კარიბჭის გუნდი იმყოფებოდა ამერიკაში, საქართველოს მედია პარტნიორობის ფარგლებში, რომელსაც აირექსი, ამერიკის შეერთებული შტატების დაფინანსებით ახორციელებს. მიმყოფებოდით ერთი კვირით, მოვიარეთ არაერთი მედია საშუალება, ონლაინ გამოცემა. იქ გაგვიჩნდა ზუსტად ეს იდეა, რომ ჩვენთანაც დაგვეწყო, რადგან იქ ძალიან პოპულარულია პოდკასტების წარმოება, ძალიან ბევრი მსმენელი და მაყურებელი ჰყავს. ამიტომ ვიფიქრეთ, რატომაც არა ჩვენთანაც, ესე ვთქვათ, გადმოვიღეთ და ვფიქრობ, რომ რეგიონში პირველი ვართ, ვინც ამას გააკეთებს. როგორც აღნიშნე, ყოველ სამშაბათს გავა ძალიან საინტერესო თემებზე. ერთი პოდკასტი უკვე გავიდა, დანარჩენზე თაკო ფეიქრიშვილი საუბრებს, ის არის მისი ავტორიც და ამზადებს ტექსტებს. თაკო, სამთავარი კითხვა მაქვს კიდე ჩვენს მსმენელებს, რომ გავაგებინოთ, რა არის პოდკასტი? კი ბატონო. მას შემდეგ, რაც პირველი საპილოტო გადაცემა ჩაიწერა და უკვე დაიდო კიდე ჩვენს ვებგვერდზე, ძალიან ბევრი ადამიანი მეკითხებოდა, რას ნიშნავს პოდკასტი და რას იწყებს სამხრეთის კარიბჭე საერთოდ. და ძალიან ბევრი კითხვა წამოვიდა იმასთან დაკავშირებით, ჰქონდა თუ არა ქართული ანალოგი სიტყვა პოდკასტს. სამწუხაროდ არ არის ასეთი ერთციტყვიანი ანალოგი პოდკასტის, იმიტომ რომ პოდკასტი თვითონ არის რაღაც ინტერნეტში წარმშობილი, ასე ვთქვათ, სიტყვა. პოდი iPod-დან მოდის და კასტი არის broadcast კასტიდან, მაუწყებლობიდან, შესაბამისად ეს არის გადაცემა MP პლეიერისთვის, MP-სან პლეიერისთვის. ამიტომ აქედანვე ჩანს, რომ ეს გადაცემა, ეს პროდუქტი იქნება აუდიო მსმენელებისთვის განკუთვნილი, თუმცა არსებობს ვიდეო პოდკასტებიც, მაგრამ ახლა სამხრეთის კარიბჭე იწყებს აუდიო პოდკასტებს მაუწყებლობას არ შექმნას. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს პოდკასტს, პოდკასტი ციფრულ მაუწყებლობაში ახალი პროდუქტია, რეალურად ქართულ ბაზარზეც ძალიან ახალია. სულ რამდენიმე მედია საშუალებაა საქართველოში, რომელიც ახორციელებს, ვთქვათ, პოდკასტის შექმნას, ასევე გავრცელებას. ერთ-ერთი არის სამხრეთის კარიბჭე, სხვადასხვაშორის გვემაყება ჩვენ, მე და თიკოზე, ჩვენ თელს, ჩვენს გუნდს, რომ რეგიონში, რან რეგიონულ მედიაში ჩვენ ვართ პირველები, რომლებმაც დაიწყეს პოდკასტის ესე ჩაწერა. ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელებისთვის და მაყურებლებისთვის. მე ვიცი, რომ ახლა მაყურებლებისთვის, თუმცა პოდკასტის მსმენელებისთვის იქნება, მე ვიცი, რომ შემდეგი გვექნება კითხვები იმასთან დაკავშირებით, რა შინაარს ატარებს ეს პოდკასტი, ასე რომ შინაარსთან დაკავშირებით მოგვიანებით, თუმცა ახლა პირველ რიგში მაინც გუთხრათ ჩვენ მსმენელებს, რა სიხშირით იქნება ეს გადაცემა, რომელ საათზე და რომელ დღეს დაიდება ჩვენს ვებგვერდზე. ახ მარიამ, თუ შეიძლება ვიტყვი და მე უკვე შინაარსზე ისაუბრებს. ტაკო, ორ კვირაში ერთხელ დაიდება სამშაბათობით 7 საათზე გავა რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში FM 97.5-ზე და ძალიან მალე ალბათ 9:00 საათში გამოქვეყნდება ჩვენს ვებგვერდზე SK News G-ზე, სადაც ხალხი არის გამოყოფილი რუბრიკა SK პოდკასტი და ყველა ჩვენი ნამუშევარი აქ დაიდება. შეუძლიათ ჩამოტვირთონ, ჩამოწერონ თავიანთ კომპიუტერებში, ტელეფონებში ჩვენმა მსმენელებმა. უსმინან, ძალიან კომფორტული და მოსახერხებელია იმ კუთხით, რომ შეუძლიათ დააპაუზონ, შემდეგ გააგრძელონ, ან თუ ვერასწრებენ ჩამოტვირთონ და მომავალში უსმინონ. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება და ისეთ თემებზე, რომელიცაც ძალიან ფართო აუდიტორია უნდა ყავდეს წესით. ანუ პირველივე პოდკასტმა გვაჩვენა, რომ უცხო იყო ჩვენი რეგიონისთვის, აინტერესებთ ახალგაზრდებს და არა მარტო მათ ეს თემა და ნახოთ, იმედია რომ გაამართლებს. აი, რაც შეეხება თემებს, თიკო ახსენე, რა თემებზე იქნება საუბარი, თაკო, თქვენ რო გითხრათ პოდკასტში და როგორი ფორმატის იქნება? კი, ზოგადად პოდკასტის არაერთი ვარიაცია არსებობს. შესაძლებელია ეს იყოს მონოლოგი, შესაძლებელია იყოს დიალოგი, შესაძლებელია იყოს რაიმე ამბავი, ძალიან საინტერესოდ გადმოცემული. არსებობს პოდკასტები, რომელმე მხატვრული ნაწარმოების შესახებ, ფილმების შესახებ და ასე შემდეგ. ამჯერად ჩვენ შინაარსა დავირჩიეთ ის, რომ ყოფილიყო კულტურულ ისტორიულ ამბებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სამცხე-ჯავახეთს და ჩვენს რეგიონს. და ვფიქრობ, რომ რადგანაც ეს არის პირველი,
რადგანაც ახლა ვიწყებთ ამ ყველაფერს და მსმენელიც უნდა შეეჩვიოს, ხო, რაღაც მოყვეს და მათთვის ალბათ უფრო აქტუალური თემები იქნებოდა ეს. და როგორც წეღანთი კომ აღნიშნა, პოდკასტი არ არის მხოლოდ რადიო ეთერში მოსასმელი პროდუქტი, ეს ვებ ჩვენს ვებ გვერდზე განთავსებული პროდუქტია, შეგიძლია ჩამოტვირთო, ხო, შეგიძლია მაშინათვე გახსნა, შეგიძლია დააპაუზო, შემდეგ გააგრძელო და ასე შემდეგ. იმ მხრივ რომ აი ესეთ შესაძლებლობებს იძლევა ეს პროდუქტი, ამიტომ მოვიფიქრეთ რომ ყოფილიყო აი ასეთ ამბებზე, ისტორიული, კულტურული, მრავალფეროვანი. პირველი პილოტი, რაც გავაკეთეთ, ეს იყო ებრაელების უბანი. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ კიდე ჩვენს ვებ გვერდზე და ბანერიც ებრაელების უბანთან დაკავშირებით და ვიფიქრეთ რომ ეს იქნებოდა პირველი გადაცემა ამ თემასთან დაკავშირებით, იქნებოდა კარგი, იმიტომ რომ გვენახებინა ჩვენი მსმენელისთვის რომ მრავალფეროვანი კუთხე აქვს ყველაფერს, რომ ამ გადაცემაში ძალიან ბევრი თემის შესახებ შეგიძლიათ მოისმინოთ, როგორც შეიძლება იყოს იგივე თქვათ რელიგიური ნიშანი, ეთნიკური ნიშანი, ისტორია, ქალაქის ისტორია, რეგიონის ისტორია, აქ მცხოვრები ხალხის ისტორია. არ ვიცი რამდენად საინტერესო ყვებით ამ ამბებს, ყოველ შემთხვევაში ვცდილობ და ჩემთვისაც როგორც ჟურნალისტისთვის ეს პირველია ახალი გამოცდილება და იმედია რომ თავს გავართმევ და ბოლომდე გავართ. სამუშაო პროცესი როგორი იყო, რო გითხრა? სამუშაო პროცესი სიმართლე გითხრათ, ესეთი რთული და მძიმე არ არის, მაგრამ სანამ ამ პროდუქტის გაკეთებას დავიწყებთ, შექმნას დავიწყებთ, წეღანთი კომ ახსენა რომ ეს არის მედია პარტნიორობის შედეგი ამერიკულ მედია საშუალებებთან და აი ეს პანდემიის, მთელი პანდემიის პერიოდში ჩვენ ვემზადებოდით ამისთვის რომ დაგვეწყო უკვე პოდკასტების კეთება და ამ პერიოდში, სწორედ ამ სამთვიან პერიოდში, რაც ვიყავით მაგას დისტანციური მუშაობის რეჟიმში, ჩვენ გქონდა ამერიკელი კოლეგების გამოცდილება წინ და ისინი გვიზიარებდნენ ტრენინგების სახით, რა თქმა უნდა დისტანციურად, იმას თუ როგორ შეიძლებოდა პოდკასტები გვეკეთებინა, რაზე შეგვეძლო გაგვეკეთებინა აქცენტი, რა არის თქვათ მომხმარებლისთვის ესეთი იგივე მსმენელისთვის, ჩვენი მსმენელისთვის მნიშვნელოვანი და ჩვენ როგორ შეგვიძლია რომ დავიწყოთ და გავიდეთ თქვათ ბოლომდე. და ესენი ყვენ ადამიანები რომელსაც პოდკასტის კეთების უკვე 10 და 12 წლიანი გამოცდილება აქვს და საქართველოში, საქართველოს ბაზარზე, მედია ბაზარზე ეს ახალი პროდუქტია და მათი გამოცდილების გათვალისწინებით სიმართლე გითხრათ, არ გამირთულდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ახალია და ახლა ვიწყებ, რა თქმა უნდა რომ სირთულეებიც ახლავს და თუმცა დაუძლებელი არაფერი. ძალიან კარგი. სამიზნე ჯგუფი ვინ არის რომ გითხრათ? სამიზნე ჯგუფი გამომდინარე იქიდან რომ ეს არის ისტორიულ-კულტურული ამბები და ისტორიები. სამიზნე ჯგუფი შეიძლება იყოს ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც აინტერესებს რეგიონის ისტორია. სამიზნე ჯგუფი შეიძლება იყოს ის აუდიტორია, რომელიც ისმენს ხშირად და რომელსაც ჭირდება ეს ამბები. მაგალითად შეიძლება იყოს რომელიმე ისტორიის მასწავლებელი, პედაგოგი, ხო? შესაძლებელია მას ქონდეს გაკვეთილი რაიმე ამბის შესახებ, სადაც ამ ჭირდება. ძალიან კარგი ებრაელები კი, რომელსაც ჩართავს და უბრალოდ მოასმენ, გადმოწერს თავის ნოუთბუქი, იქნება არ ვიცი შეუძლია ტელეფონშიც გადმოწეროს და ჩართავს იმ დროს როცა დაჭირდება. ასევე შესაძლებელია და კარგი იქნება ეს ტურისტული მიმართულებით, ეს ტურიზმის განვითარებისთვისაც, იმიტომ რომ ჩვენ ხوار გვექნება მხოლოდ ებრაელების უბნის შესახებ, ხო, ძალიან ბევრ და ძალიან განსხვავებულ ამბებს შევეხებით, რომლებიც ეხება რეგიონს და რეგიონის ისტორიას, ამიტომ შეიძლება ესეც გამოყენებული იქნას როგორც ტურისტული ერთ-ერთი მარშრუტი, მაგალითად რაღაცა ისტორიული ობიექტი, რომლის ნახვაც კარგი იქნება თქო ტურისტებისთვის. ასევე რამდენადაც ვიცი, თანამშრომლობთ უკვე მუზეუმთანაც, რომელზეც სამხრეთ ჯავახეთის მუზეუმთან, ანუ ჩვენ შეგვიძლია და უკვე გვაქვს ამის ნებართვაც, ესე თქვათ რომ ავიდეთ და იქ ძალიან ბევრი ექსპონატია და თითო ექსპონატზე მოვყვეთ ისტორია, ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება, თუნდაც ქართული კაბის, ანუ ნებისმიერი იქ არსებული ნივთი ყოველთვის ისტორია აქვს, რა თქმა უნდა, და ძალიან საინტერესო არის, ანუ ეს იდეაც გაგვიჩნდა ძალიან მე რო აღნიშნო ეს ამერიკაში ყოფნის დროს, ასეთი პარტნიორი ორგანიზაციები იქაურ მედია საშუალებებს ყავთ და ანუ ამ კუთხით რომ სტუმარი, ანუ თემა და რაღაც შეთანხმებებზე ძალიან ადვილი არის შემდეგო და კომფორტული მუშაობა და ამ კუთხით გამხმარებოდნენ ძალიან კარგად Slate-ის, Axios-ის და NBC12-ის ჟურნალისტები და თანამშრომლები, ისინი ჩვენთანაც იმყოფებოდნენ და გვირჩიეს რომ ძალიან კარგია როცა ყავს ამ კუთხით პარტნიორი, ანუ პარტნიორი ვინც მოგაწოდებს ამბებს, ისტორიებს, რომელიც საინტერესებს შენს მკითხველსა და მსმენელს. რა შენ გჭირდება კომპეტენტური ადამიანები იმისთვის რომ მიაწოდო თქვათ შენს მსმენელს ის რაც გინდა რომ მიაწოდო და რაღაცა ამომწურავი იყოს ეს. რა თქმა უნდა მუზეუმის გიდი უკეთესად ახსნის, უკეთესად გადმოსცემს ამ ამბავს და მან მეტი იცის ამის შესახებ და ფიქრობ უფრო საინტერესოთაც აჩვენებს ჩვენს მკითხველს და მაყურებელს.
წარმატებებს ვუსურებ ჩვენს გუნდს და შემდეგი თემა რა არის, რომ გითხრათ შემდეგი პოდკასტის. Подкасты чем деки тема, რომელიც хвал сам шабатс сагам швейцарцы гава радио этерში FM 97.5-ზე და შემდეგ დაახლოებით 9 საათში გამოქვეყნდება ჩვენს ვებგვერდზე, ეს იქნება კუკუშკა. Авирჩიეთ ეს თემა, ну кукушка იცით რომ ეს არის მატარებელი, რომელიც ბორჯომში დადის და რომელიც ძალიან ცნობილია, თუმცა ნაკლებად არის ცნობილი მისი ისტორია. Თუ როგორ შეიქმნა ეს кукуш რატო, რა იყო მისი პირველი დანიშნულება და ასე შემდეგ. გარცი შევეცადე რომ ეს ისტორია არ ყოფილიყო მხოლოდ ვიკიპედია და ეს ისტორია იყოს უფრო მხატრული და ისეთი რომ ადვილად მიიღო, ადვილად გაანალიზო და რაღაცა მოსმენთვის რომ მოისმინო, კარგი იყოს მოკლედ. და არ ვიცი, ნახოთ შემდეგ უკვე ნახავთ როგორი შედეგები იქნება, იმიტომ რომ პირველ გადაცემას რომელიც იყო ებრაელების უბანი, ძალიან კარგი გამოხმო ორება ჰქონდა და იმედი მაქვს რომ კუკუშკასაც ასეთი გამოხმაურება ექნება. იმედი. და ახლა მარიამ ეს გვაფიქრებინებს რომ ანუ შემდეგშიც გავაგრძელოთ, ჯერ ვაპირებთ რომ ორ კვირაში ერთხელ გავიდეს, თუმცა თუ იქნება მეტი დაინტერესება, ნახვები და სურვილი რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებლის და მკითხველის მხრიდან მეცაც გავაგრძელებთ. მადლობა. წარმატებებს ვუსურებ ჩვენ გუნდს და წინ ძალიან ბევრი საინტერესო გადაცემა ელოდება ჩვენი ვებგვერდის მკითხველს და რადიო სამხრეთის კარიბჭის მსმენელებსაც. დაგემშვიდობებით ძვირფასო მსმენელებო და მაყურებლებო, ნახვამდის.